ჩუმად კვირა დღისით. არასამუშაო დღეს დეპუტატები არ არიან და აიძულებენ საკრებულოს თავმჯდომარის მოვალეობის შემსრულებელს, რომ მიიღოს გადაწყვეტილება ჯონი ოსიაშვილის კანდიდატურა განეხილონ საკრებულოს სხდომაზე გამგებლად. ამას აიძულებენ. ეს მოსახლეობა შეგერებული ვართ და მსჯელობთ, რომ რაც გააჟღერა საკრებულოს თავმჯდომარემ ბატონმა ალიკას იბილაშვილმა, რომ იქნება კომისია და ეს კომისია გადაწყვეტს ესე იგი კანდიდატურების განხილვას და განიხილება რამოდენიმე კანდიდატურა, ვისაც განცხადებები გვაქვს შეტანილი და იგნორირების გაკეთება უნდათ რომელიღაც თბილისის ჯგუფს და პირდაპირ ზეწოლა მიდის ბატონ ალიკას იბილაშვილზე, რომ გაფორმდეს ოქმი და ოსიაშვილი იყოს რაიონის გამგებელი. რაც ყოვლად დაუშვებელია, კანონის დარღვევაა და მიწასთან გასწორება გურჯანი მოსახლეობის. რად გვინდა ეგეთი მთავრობა, რად გვინდა ესეთი, არც კარდენახში ვარ გენან და არც კიდე გურჯაანში ეგეთი ნაციონალები. სულ უნდა მოშორდნენ, სულ უნდა გაირიყნენ. არ გვინდა ჩვენ ეს მთავრობა. აი წესიერი ხალხი დადგე რომ მოიდეთ და ვთხოვოთ რომ დაგვეხმარნენ და პატრონობა გაგვიწიონ. ბიუჯეტში არაფერს უტოვებენ და ქვეყანაზე თვითონ აიჭამენ და ჩვენ კიდე რო აი 50 ლარით დაგვეხმარნენ, იმის საშუალება არა გვაქვს. არა გვაქვს, არა გვაქვს. თვითონ კიდე აგე სტამბზე ვერ ეტევიან და ქამრები რო აქვთ შემოჭერილი, აგე ვეღარ ასუნთქავენ. შენ რის თვინა ხარ მოხულა? კუთხა. რის თვინა ვარ, რავი, არც ვიცი რა. რა არ იცი, რისა თვინა ხარ მოსული, არ იცი სასმელი ხარ. იმიტომ აქ ვარ, რომ ჩვენ გვინდა ნორმალურად წესიერი გამგებელი.